მოგესალმებით მეგობრებო. შუა კვირა, ოთხშაბათი, ისევ პირდაპირ ეთერში ვართ, ისევ თვით იზოლაციაში და ეხა ისიც დაგვემატა რომ დილით 6-ზე ვდგებით ხოლმე თავქუდმოგლეჯილები და ღამე 9-ზე ვიძინებთ ასევე თავქუდმოგლეჯილები. და ისევ მე და ბახუთ ავართ პირდაპირ ეთერში ამ გადაცემის. ბახუთ შენ სწორითვი თავქუდმოგლეჯილები გავორბივართ, ახას ეგრემე ვორბივართ ხოლმე და ძალიან სწრაფად, ოღონდ ძალიან პედანტურად ვიკეთებ დეზინფექციას და მათ შორის ერთის აიდუმლო უნდა გითხრათ, რომ მოკლედ აქ ჩვენ თვითონ ვიკეთებთ ხოლმე უსვად გადავისვამ სახეზე პუდრს და ჩვენ თვითონ ვიკეთებთ სატელევიზიო მაკიაჟს ჩვენივე ხელსაწყოებით იმისთვის, რომ თავი ესე იგი ავარიდოთ სხვასთან კონტაქტს. მოკლედ ვთილობთ ვიღოთ დაცულები, ოღონდ ამ ყველაფერს ძვირფასო მეგობრებო ვაკეთებთ თქვენთვის, იმისთვის რომ თქვენ ეხლა ეკრანებთან მოკალათებულებს გაგიმხიარულოთ ან გაგიხადოთ საინტერესო ეს რამდენიმე წუთი. 5:30-ი. ხო, 5-მდე პასუხისმგებლები ვართ პრინციპში. ჯო აი მართლა ვერ გავიგე, ვიღლები თუ ვისვენებ თუ აი რაში. აი აქედანაც ხომ მე თავქუდმოგლეჯილი უნდა გავარდე, რომ რაღაც ღია სუპერმარკეტს მიასწრო ნაფთი აქვს არა ნუ არ ვიცი. ხო, მოკლედ გუშინდელი დღიდან კიდევ ერთი უცნაური რაღაც სისტემა შემოვიდა 9 საათის მერე, ეგრეთ წოდებული, რა ქვია, რაღაც კომენდანტის საათი, რომელიც ძალიან ცუდი სიტყვა არის და ერთ-ერთი სიტყვებთაგანია, რომელსაც არაზრო ხმარობდით ხოლმე ესე ხშირად, თვით იზოლაცია და კომენდანტის საათი დაემატა. ეხლა მოკლედ 9 საათის მერე ჩვენ სახლიდან ვერ გამოვდივართ და მე და ბახუტას აქედან გასულები ვცდილობთ რომ მოვიმარაგოთ, იმიტომ რომ ცხრის მერე რაღაცებს ვეღარ გავალთ გარეთ. ხო და აუ და ბავშვები ბიჭო, ანუ ჩვენ ხო კიდე რაღაც შეგნებულად ვაკეთებთ და გესმის რისთვის ვიღებთ მაგას ხერხს არამე და აი მათ რა გეცარესმით რომ რატო არია გამოკეტილები თან აი ამ ენერგიას რო არის ეს რა უყონდა აი სამაგიეროდ ძალიან ახალგაზრდა ასაკში ვასწავლეთ ორი სიტყვა თვითიზოლაცია და სამი каранტინი თვითიზოლაცია და კომენდანტის საათი და კლასტერზე არ მივსულა თქო ჯერ კლასტერი კლასტერი სახსნის ნერვი ნახეთ ეს ჩაუტარებთ მე და ბახუტა კლასტერის გაკვეთილებს მაგრამ აი ახერხებ რო აი ენერგია სახშივე დაახარჯინო ძალიან რთულად ბახუტ მოკლედ ესე იგი ჩვენ ჩემი და ბახუტას შვილებს შორის ასაკის ხოვობა არის ბახუტას 4 წლის არის ჩემი 10-ის ჩემი 10 წლის ცოტა უფრო იმასახშია რომ ვესაუბრებით მათ შორის ხანდახან საინფორმაციო გამოშვებებსაც უყურებს საგანგებო მდგომარეობა რო გამოცხადდა გვერდზე გვეჯდა ვცდილობთ სუბუქად გადავატარინოთ რაღაცეები არ დაუმალოთ და სიმართლე უთხრათ მაგრამ ყველაზე პრობლემური და მათ შორის ბევრი სტატია წავიკითხე ბავშვთა ფსიქოლოგების რომ ეხლა ერთ-ერთი ყველაზე მოწყვლადი სეგმენტი რომელიც განიცდის დიდ სტრესს ამ შექმნილი ვითარებიდან არიან სწორედ ბავშვები მათვის ამ რეალობის მიღება არის ძალიან რთული და ძვირფასო ტელემაყურებლებო, ჩემო მეგობრებო, ყველას მივმართავ, ვინც ახლა გვიყურებს. საქმე არის იმაში, რომ უნდა უფრო მეტად ვიფიქროთ ჩვენ შვილებზე და რატომ მათ შეიძლება ვერ გამოხატონ საკუთარი სტრესი ისე როგორც ეს ჩვენ შეგვიძლია. მაგალითად, ბავშვს როცა პირობითად ემართება დეპრესია, ეს არ არის ისეთი დეპრესია იმ ფორმით, რა ფორმითაც ეს ჩვენ გვემართება. ის მაგალითად რაღაცა არ იქნება, შეიძლება არ იყოს მოწყენილი. ანუ ბავშვში მიმდინარე ფსიქოლოგიური პროცესები არის განსხვავებული, მან შეიძლება გამოხატოს ეს პირიქით ჰიპერაქტიულობით. მოკლედ, ყურადღებამ დაუთმო და ჩემს შულს რაც შეეხება, დავაკვირდი რომ რაღაც მომენტებში მაგალითად მისი ოთახიდან ისმის ხოლმე აი არც ადამიანის და არც ბავშვის და არც ყოველის რაღაც ხმა აი და რომ გონია რომ რაღაც რა ხდება შევაღებ ხოლმე და ის უბრალოდ ანუ ის ეძებს გზებს როგორ გამოითავისუფლოს ეს დაგროვებული ენერგია და ხანდახან ამას ყვირილით აკეთებს ხანდახან რაღაც ის აგდებით ჰაერში ძაღლი ყავს კიდე ძალიან ჰიპერაქტიული ჯეკ რასელი და იმასთან ერთად ისე ისე თამაშობს ძაღლს ხოთახარი ძაღლს თუ მიუშებ ძაღლის ძაღლსაც პრობლემა აქვს მოგეთა იმასაც ხო ვერ გააგებინებ და ეს ორი ჩემი ორი შვილი, ორი გოგო მყავს მოკლედ.
ერთმანეთში ერთმანეთის დახმარებით ცდილობენ რომ დახარჯონ ენერგია, მაგრამ ჩვენ ცდილობთ რომ ხელი გაუწოდოთ მივეხმაროთ და შენი რომელიც უფრო პატარა ალბათ ამას ვერა უხსნი რო იცი რა მაგ გარეთ კომენდანტის საათი არა კი ნუ ესმის ახლა ნუ რა დონეზე შეუძლია რომ გაიგოს ჩვენ საერთოდ რაღაც ცდილობთ რომ მაინც აზე იყოს რა რა ხდება მაგრამ რო აი ხელი სწორად რომ მოიქცეს მაგით გარეთ გასვლა უნდება გარეთ გასვლა უნდება რა თქმა უნდა და ჩვენთან ყველაზე მეტად მოწონს ცხენზე ჯდომა რა ხო ჩემსაც არა სანამ დრო არ მქონდა ხოლმე იქამდე მიწევდა რომ 20 წუთი მაქსიმუმ 9:30 საათი ყოფილიყავი ეგ ცხენი რა და ეხა აა მარ შენი ხავს ცხენი ვარაი კისერი და ხრები და იქნება აღარ მიდი არა ის მაინცა ჩემს ანუ შენს ხარჯავ ენერგიას ამ ცხენობი ანუ ცხენზე ჯდომა მართლა ისე ძალიან კაი თერაპია მაგრამ ეხა ცხენების ალბათ გარანტი ჟარიან. მოკლედ ბავშვებზე რადგან გადავედით და აუ ესე ეგ კარგი თემაა რა. აუცილებლად რადგან შემდეგი სტუმარი ჩვენ ყავს თქვენთვის და ჩვენთვისაც მომზადებული შენახული ერთი სული მაგ როდის ჩავრთავთ მას პირდაპირ ეთერში ულამაზესი, უმაგრესი ადამიანი, უკარგესი მეგობარი ულედესი ულედესი ჩვენი პირველი ლედი მაკა ჩიჩუა რომელიც დღეს უფრო მეტად დედის ამპლუაში იქნება ჩვენი სტუმარი ის ჩვენგან განსხვავებით და მისი მთელი ოჯახი უფრო კარგ პირობებშია მოდი ყველამ თქვათ იმიტომ რომ ქალაგარეთ არიან დუშეთში მათი ულამაზესი ეზო და იმედი ეხა კამერის საშუალებით შევძლებთ რომ ვნახოთ კი არა მაკას დახმარებით ეს ეზოც ვნახოთ და მოდი ვკითხოთ როგორი არის მისტერ პრეზიდენტის ყოფილ პრეზიდენტზე რა თქმა უნდა ლაპარაკი და არა ყოფილ არამედ დღემდე მაკა არის პირველი ლედი და სუბც პირველი ლედი იქნება მათი ცხოვრება როგორ შეიცვალა მათ შვილებთან მიმართებაში და როგორ ეხმარება ის რომ ქალაგარეთ არიან სრულიად რაღაცა ძალიან ბუნებაში, სადაც განსხვავებული გარემოა ქალაქისგან განსხვავებით. ყავს თუ არა მაგა უგებელი დაბრუნება? ვცდილობ რომ ყავდეს, მაგრამ ინტერნეტი თუ რაღაც ტექნიკა დივაისი ხელს არ მიწყობს. მე მგონი უკვე რინგინგ გაბა ვნახოთ. ვაი უკაცრავა. სანა მაკას. გამარჯობა, გამარჯობა მაკა, როგორ ხარ? გამარჯობა. მოგესალმები მაკა, გამარჯობა. სანდროს დაგანახო. წოწონები ხოლმე ჩვენი სტუმრები რა არის მარტო შეროჩანხა. შორიდან ბევრი ბევრი კაცსა და მოკითხვა. მიხარია რომ ერთად ვართ ეხა ამ გადაცემაში. სულ რამდენიმე დღეა დავიწყეთ ეს გადაცემა თვით იზოლაციაში ხუია და სანამ ჩაგერთვებოდი ვამბობდი რომ ну рагаци тули ро одна упро карг мდგომარეობაში ხართ შენ თელი ლოჯახთან ერთად იმიტომ რომ ქალაგარეთ ხართ არა აბარა აბარა ეცერ არის ეხა ეს ჩემთვის ძალიან ჩვეულია ეს მდგომარეობა მე სულ ამბობ რომ თითქმის არანაირი ჩემ განრიგში და რეჟიმში დიდი ცვლილება არ მომხდარა ამიტომ ჩემთვის ბევრად უფრო მარტივია ამ რეჟიმში ცხოვრების გაგრძელება კორონას ფონზე. მაგრამ ალბათ მაინც ბევრი რამე შეიცვალა, ხო? ვაიმე და ძალიან ბევრი რამე შეიცვალა. აი მოხდები თქვენი თვითიზოლაცია როგორი არის? მაკა, შენ მე მგონი ხო მუშაო მაინც ეთერში ხო ხარ ხოლმე? კი, კვირაში. ხო, ანუ აი ეს ცვლილება, ანუ შენ კი იყავი სულ მაინც დუშეთში, მაგრამ სამსახურის გამო ეხლას გიწევ ჩამოსვლა და ამიტომ უფრო მეტად გძნობ, მესმის შეიძლება მანდ ვერ გძნობდე ისე და არ შეიცვალა, მაგრამ ხო ხვდები თბილისშიც და ჩამოდიხარ, ხო იგზნობა ეს ცვლილება. კი, როგორ არის გძნობა, მაგრამ იცი როგორ იდი სამსახური, მაგ მე თბილისში არც შემოვდივარ პრაქტიკულად. იმიტომ რომ ხა ვაშინგტონშია ჩვენი ოფისი კარგად. კი. სადაც იბატონო სტუდია ხო და ამიტომ პირდაპირ ესე გადაუხო მარტო დიღმის გამოვაგიწევს ესე იგი რა კი ერთადერთი დიღმის ტრასაა და
Ну, ეგრევე გადაუხო და იქაც ძალიან ისეთი მშვიდი კარგი სიტუაცია ჩვენს. მაგა რადგან დიღომი ახსენე, პირველი ადამიანი ხარ, ვისაც უწევს მაგ ტრასის გამოლა და მინდა რომ პირველი პირიდან გავიგო. ბლოგ პოსტი მართლა არის და აჩერებენ იქ ხალხ შემოსასვლელში ცხეთის? იცი რა, აი ხა ეს კომენდანტის საათი კიდე უფრო გამკაცრებული რეჟიმია, ხო? ამიტომ მე არ ვიცი, ჯერ არ ჩავსულ ვარ და აა გასაგებია. ამდე არ ყოფილა. კარგი. გოთ არ ყოფილა და სანამ ის იქნებოდა არანაირი გაჩერება, არანაირი შეზღუდვები არ ყოფილა ამ ტიპის ყოველ შემთხვევაში. თემო და თომა როგორ არიან და რამ ხო, ანუ მათთვის აი რაღაც თქვა ჰიგიენის ნორმები ხო არ გამკაცრდა სახლში უფრო მეტად? არა, ნამდვილად, იცი რა არის, ბევრი ხალხი უკვე ნუ აღარ მოდის, ბუნებრივია, ხო? კი არა, ძალიან ვცდილობთ, რომ მაქსიმალური შეზღუდვები გავაკეთოთ, მაგრამ ამიტომ ჰიგიენის ნორმებიც როგორი იყო, როგორც იყო, რომ ხელებს ყოველთვის და ხო, ერთადერთი აი სახელურებზე ვამახვილებ ხოლმე, ცოტა გაიცხა. კოპატური არის. კი, ხშირად როეხები. სახელური მოდი ცოტათი მაინც უფრო ხშირად გავწმინდოთ, ვიდრე როდესმე მომსვლია თავში, ხო, როცა ალაგებს აქვს, კი იქ ბუნებრივია, რომ ავტომატურად იქ რაღაცას გადაწმენ კიდევ და სახელურ, მაგრამ აი აქ მაინც ხელის შეხება, ცოტა ფსიქოზური არის მაინც ყველაში ეს, მაგრამ ქალაქში ბევრად უფრო ალბათ იგრძნობა და რთულია. აქ იცი რა არის, ისევე გავდივარ ტყეში, დავდივარ მინდორში. მაგა შეგიძლია რომ თან გამოხვიდე შენ ტყეში? თუ გაუძლებს ჩვენი ინტერნეტი ამ ამბავს, მინდა რომ დაგანახოთ როგორი კაცკაცი და ბალახი და როგორი ბედნიერება, რამდენი არომატია, რამდენი სუნია იმ და სუნზე რა პარაკობდა ჩვენ რო ვერ უგრძნობთ აქ და სათა ჩახოთულობის სუნზე რა უგრძნობთ მარტო სუნის მოყოლა, თუ შეიძლება მოგიყვება. კი, ერთი სუნის მოხსულია ეკრანიდან. ინტერნეტის კარგად არის ბავშვები ხრალ სათამაშოებს ხედავ და ბავშვებს მე მგონი არ უჭერთ ეს ზეში ენერგიის დახარჯვა. აი აქ თამაშობენ ქვიშაში ბავშვები, პირდაპირ ეზოში რო გაქმოწყობილი ხო? კი ბატონო, კი ბატონო. აი აქ ეს ყვავის რაღაც პატარ-პატარა ხეები. ჯერ ჩვენ მაღლა ვართ გესმის მაინც და ამიტომ აი ისეთია გაყვავებული ჯერ კიდევ არ. Ну ცოტა დარჩა გაზაფხულის დადგომამდე, ყველაფერი აყვავდება, ხო? თუმცა კორონასი არ შეშინებია გაზაფხულს, ასევე აყვავდა ხეები, პირველი ყვავილები ახლა უნდა გაჩვენოთ ეს ჩემი. სუსუ თავიდან რაც იმაშובה ხოლმე, ნახეთ და ლამაზი. ყვავილდება, ჰა? ყვავილდება. აუ რა კარგია, მეც ვგიჟდები ყვავილებზე. მაკა პროდუქტებიც მოგყავდა თუ არ ვწდები ადრე, ხო? ხო არ. ხო, დეცი რა, ვიღაცებისთვის მახსოვს, რომ სასაცილო იყო კარტოფილი და აბა ეხა კიდე კარგად დაფიქრდი და აბა ეგ ყავილი. ცოტა კარტოფილი ხო არ გაქვთ ნატურალური? მაგის უნდა ნატურალური უნდა იყოს ყველაფერი და რაც გაქვს იმის საშუალება რომ შენი საყოფი გამოზარდო და შენი სამყოფით რო გადაირბენოცებ და რო ამოიტან და რო დაყრი პატარც იტრები და მწوانილი. ესე იგი, მოყოლას ისეთი გემრიელი იცი რომ წარმოვიდგინე უცბად და ეს დაყრილი. ხო და ეგ გამოთქმას ხომ აგათვის არის, ვინც იცინის ბოლოს იცინის თუ რაღაც ეგეთი რო არის და ეხლა თვით იზოლაციაში ვინ იცინის ხედავ. კი, რამდენჯერ. აა მოკლედ, მაკა, კიდევ ერთი კითხვა გვაქვს. შენი აზრით ბავშვებს რამდენად ბავშვებისთვის ეს რამხელა სტრესია? Ну განსაკუთრებით აი корпуში ვინც ხოვრობს ახლა და ქალაქში ვინც მოძრაობს იმათვის და მისი მშობლებისთვის აი რა შეგიძლია რომ უთხრა რაღაცა ის გაყვანა, გასეირნება, გამოკეტვა როგორ უნდა აუხსნა შენი აზრით ეს სტრესი? იცი რა არის, მა ხო სტრესულია, ხა წარმოიდგინე ბავში რომელიც სილაღეს არის მიჩეული, ეზოში თამაშს, ბაღში დადის, ხა ადამიანები ვართ საკმაოდ კომუნიკაბელური სოციალური არსებები, ხო არ შეგვიძლია კომუნიკაციის გარეშე და სუფთაჰაერი გვინდა და ნუ სუფთაჰაერი ხა თბილისში მე მგონი ახლა უფრო დაიწმინდა. ნეთხუდა რა ხო იცი არის რა რაღაცა ძალიან ცუდი რაღაცა შეიძლება ვამბობ, მაგრამ არის ამ ბავში პოზიტიურიც უნდა ნახო აუცილებლად.
აი იმ ტრაგიზმის და იმ დრამატიზმის ფონზე, რასაც დღეს მსოფლიო განიცდის და მართლა უთანაგრძნობ ყველას, ვინც გადაიტანა მისი ახლობლების გარდაცვალება, აი იმ გარემოში ყოფნა, ნუ აი ძალიან ძიმეა, მაგრამ აქ უნდა ეძიო, ჩვენ ცოცხლები ვართ, ჩვენ ადამიანები ვართ, გვაქვს ამისი უნარი, რომ ვიფიქროთ, ვიაზროვნოთ, გადავაფასოთ და შევხედოთ კიდე იმ ხარეს, რა მოგვიტანა ამ ყოფამ. რამდენად მნიშვნელოვანი გახდა ადამიანისთვის დაუბრუნდეს მიწას, უფრო მეტად რაღაცა შეხედოს, უფრო მძაფრად იმ მოვლენებს, რომელსაც საერთოდ ყურადღებას არ ვაქცევდით. და ჩვენთვის იყო რაღაცა ჩვეულებრივი ყოფა, ის რომ ამდენი გამონაბოლქვი, ამდენი მანქანა, ამდენ მას ვყრიდით ნაგავს, ხო, ეხა რაღაცნაირად მე მგონია მაინც. უფრო დიდი ნაწილი ეხა ყველაზე პასუხისგებელი ვერ ვარ, იმიტომ რომ ეხლა ცოტა ვერ არიან თავის მატერზე რაღაცა. შივიდექი აქ მაღაზიაში და ერთი ხანი შეზული გალი მოვიდა და მეუბნება, არჯერა მე მაგამბები. ხო, არ იმ შემთხვევებით. ადამიანები მეთქი გარდაცვლილების რაოდენობა, სტატისტიკა, ტელევიზორი გაქვთ, ხო, ადევნებთ თვალყურს, ამ ხელა მეთქი ცვლილებებია, ესეთი დრამატული შედეგები გვაქვს. ოფ, მოიცა კაცო, მოგონილია. ხო, ხშირია ხოლმე ეგეთი რაღაცა. ხო და იცი რა, არა, მე იმ ადამიანებზე მინდა ვთქვა, ვინც ჩააფიქრა ამ მოვლენებმა და მინდა ვთქვა, რომ აი მაქსიმალურად, აი ჩემი ოცნება რა იყო, იცი ის მეკითხებიან ხოლმე ოცნება, დეცენტრალიზაცია, რომ მაქსიმალურად გადმოვიდეს და გადანაწილდეს რა, რომ აი ამ ქალაქში რომ შეიხვეტა ყველა და ჩაბეტონეს და რაღაცა გაუსაძლისი გახდა, ყოფა. ჩვენ უნდა მივხედოთ მიწას, თუნდაც აი პატარ-პატარა მიწებს, მე ხა ვისაც რისი საშუალება აქვს, ხო, რომ დავამუშაოთ, მოვიყვანოთ ჩვენი სამყოფი, კარტოფილი იქნება ეს, პომიდორი, ბადრიჯანი, სუმაგას ვამბობ უკვე რამდენი წელი ტელევიზორში გამოვჩდი, იმის მერე მოვუწოდებ ჟურნალებიდან ყველა მხრიდან ადამიანებს, რომ ხალხო აიღეთ თოხი, რაღაც ბარი, ბევრადთან რამხელა თერაპიაა თქვენ ავერცარმოგიდგენ. კი ბატონო, კი ბატონო. შეიძლება დამწერი, მაგრამ ეს დაღლა მერე რაღაც ითარგმნება ბევრად ისეთ პოზიტიურ. კი, დაღლა სანატრელი გაგვიხდა ეხა ბევრს კიდე. ხო და ნუ დაიღლებოდა კაცი. ხო, სანატრელი გაგვი, მართლა გეთანხმები. მაკა, მოკლედ, ჯვენ ცოტა შეზღუდულები ვართ, ხო იცის, აეთერო დროში. ბატონი პრეზიდენტის უფრო ხშირად სახშია ალბათ, ხო, გიორგის მოკითხვა. პრეზიდენტი აი აქ არის ეხლა. ერთი შეგვახედო, შეიძლება? აი ჩვენი საყვარელი ბატონი გიორგი. პრეზიდენტი ბონუსად მშვენიერია, გამარჯობა, გამარჯობა. აუ, მისტერ პრეზიდენტ. ბატონო პრეზიდენტო. მოკითხვა. და ძალიან ვეთანხმები, რასაც ამბობს. და ახლა ძალიან ბევრი ადამიანს უჩდება ეს შესაძლებლობა, რომ გავიდეს ქალაქიდან და აი ეს სიამოვნება ნახოს. გეთანხმები და თქვენ ხართ მართლა ის ოჯახი და აი თან მე რა არის, რომ პრეზიდენტი რო ამ ცხოვრების წესი ცხოვრობს, ეს კიდე ალბათ უფრო რაღაცა მაგალიზე უფრო მეტია. ხართ ის ადამიანები, ის ოჯახი, ვინც ეს შეძელით კიდევ არიან სხვებიც და აი ჩვენ უფრო მეტად გვჯერა, რომ ადამიანი შეიძლება შინაგანად უფრო ჰარმონიაში იყოს იქ, სადაც ეხა თქვენ ხართ ეგეთ ადგილებში და არა სადღაც კორპუსში. ნამდვილად. რაღაც პატარა მიწები ალბათ მართლა ყველას გვჭირდება, ან გასაქცევად, ან თავის დასაღწევად, ან საკუთარი თავის აღმოსაჩენად. ძმაო, რა საყვარელი ხარ. პეტიცია დაგვირიგონ მისცა. მეგობრებო, უღრმესი მადლობა ჩართვისთვის, ჯანმრთელობას გისურვებთ. იმედია კიდევ იქნებით სტუმრები და მოკლედ გისურვებთ სულ ბევრ გემრიელ ჯანმრთელ დღეს. მოკითხვები, ბავშვებს მოკითხვა და წარმატებას დიხაროს. დაიხარეთ. უღრმესი მადლობა. დიდი მადლობა, მადლობთ, მადლობთ. მადლობა, რომ ჩვენთან ერთად იყავით. კარგად. აბა, ვიზგინახავთ ბოლოს, რომელ გადაცემაში თან ლაივში საკუთარი სახლიდან პირველი ლედი და პრეზიდენტი. Ну, ყოფილი პრეზიდენტი, მაგრამ მაინც პრეზიდენტი. ხო, რამნიშნულობა? ბევრი ვილაპარაკეთ ეკოლოგიაზე, სხვათა შორის ეხაც მე მგონი მართლა მოისუნთ ხო ცოტა ეკოლოგიამ რა, აი ეგ პლუსი შეგვიძლი. რაღაც სტატიები წავიკითხე, რაღაც ოზონის შრედა პატარა, არ ვიცი რამდენად რეალურია, ჩაუ. ბახო, წარმოიდგინე, თვითფრინავები აღარ დაფრინავენ, ქარხნებმა მუშაობა შეწყვიტეს.
ხალხნო, ეს შეიძლება იყოს სამყაროს თვითწმენდა ეგრეთ წოდებული, არავინ არ იცის. ეხლა კი სანამ ჩვენ ბიოლოგიაში გადავსულ ვართ, მოდით ჩვენი გადაცემის მთავარ ღერს ხიარულ თამაშებს დაუბრუნდეთ, რომელსაც ბახუტა წარადგენს ახლა. და ჩემ სიყვარულ ნანკა კალატოზიშვილს დაურეკავ, რომელმაც როგორც ვიცი, საინტერესო და ხიარული თამაში მოგვიფიქრა, ასე რომ ნანკა კალატოზიშვილი და რუბრიკა დისტანციური თამაშები. როგორ ხარ ხალბატონ? როგორ? როგორ მოენატრე? მეც როგორ? ნანკა! ეი! მოგესალმები! ა სანდრო. როგორია გარეთ გასვლა? მე დიდი ხანი არ ყოფილვარ. მითხარი უცებ ორი სიტყვით, როგორია შენი თვითიზოლაცია? თვითიზოლაცია 12 მარტიდან დღეს პრემიერა უნდა მქონოდა და არ მაქვს სამწუხაროდ. კი ბატონო. ე? 12 მარტიდან ვიარ სახლში და რეალურად ძალიან იშვიათად გავდივარ, იმიტომ რომ სახლში შემოსვლის რუტინა და რიტუალი ისე სტრესავს, რომ მერჩევნი არ გავიდა. ანუ ძალიან ადრიდან დაგიწყია შენ თვითიზოლაცია რა? ვერ ვიტყოდი, მაგრამ მანამდე ესეთ შეგრძნება არ მქონდა ამ პანიკის, იმიტომ რომ ჯერ ძალიან კარგად მკლავდებოდნენ ჩვენი ექიმები ყველაფერს და თან არმეცალად 11 საათი რეპეტიციები მქონდა და მე უკვე რომ ესე მოვიდა ბრძანება რომ რეპეტიციების დროცა არ არის დაშალეთ იქაურობა და ჩაუჯექი ამ ტელევიზორს და ნახე ძალიან ბევრი უპასუხისმგებლო ადამიანის ქმედება მე რა დამეწყე შე. ნანკა, ონლაინ რეპეტიციებზე ხომ არ ყოფილა ლაპარაკი? ბევრი რაღაც ონლაინ გადავიდა, დისტანციური რეპეტიცია. არა, ონლაინ იყო ლაპარაკი, მაგრამ პრემიერის ონლაინ თამაში მაინც აღარ არის. არა, არა, კარგი არ ვეგრევე დავივიწყე თქო. ეხლა გვითხარი. თამაში გაქვს ჩვენთვის მომზადებული? არა, ეხლა მე ნახე რითი ვერთობი სახლში, ანუ შვილ ახლა ბავშვებზე ხო საუბრობ. კი, კი. ომობანა, ეს ხო არის ონლაინ თამაშები, მაგრამ მე და ჩემი შვილი ეს ვთავთ ხომ ერთად ეს როგორც თქვენ ხართ ჩართულები ჩემი შვილის მეგობარს და მივიწელ ოთახში სირბილი არაგები ფიზიკიდან იყალება რაღაც მონსტრი. აუ, რა кай ვერსია ეგა. მე რა გვამკიდა ესეთი თამაშის წიგნები ანუ ასოების ამში ამ გადაშენების მეგობარზე რა ასო ჩამოგივარდება პირველი და მიდის ერთას ბავშვებს სვავ ონლაინ. შენ შვიდობის დროსაც ეგრე იქცევოდი და ეხა წარმომიდგენია რა სიზონს. ბატონო, მიდის ვიდეო. შენი და დანის ვიდეოები, ჩემი საყვარელი ვიდეოებია. კი, კი, და ძირითადად სასაცილო მონსტრი უყვარს და ერთხელ ესე სამბეჭდავები ყავი კედოს ნახატი უდას და რაღაც სხვა სპეციფიური ნახატები რა კედოს და ნუ გადავწყვეტეთ ესე ბოლოდ ფავრატი ჯინია რაღაცა და ძალიან შევიჭერ ეტო მეროლებს და ნუ ძალიან ცუდი შეყავებ ზომბი და ბავშვი პირდაპირ შუქი ავანწოთო. მას მე მთხოვს ვიყო ესეთი ზომბი, მაცა. სასაცილო მითხარი რა უნდა ვითამაშო? გასწი თამაში თუ გამოგვივა თქვენ უბრალოდ განმოიცნოთ. მინიშნება ერთადერთი რაც შემიძლია და გითხრათ ხოლმე ალბათ რა პროფესიაა და დანარჩენი ადამიანი თქვენ. აა, ადამიანები უნდა გამოვიცნოთ? ოკეი. ისიც გაითვალისწინე რომ დენიროა თუ ალპაჩინო დიდათ არიცის ხოლმე. მე სახელებში ნოლი ვარ. მიდი, მიდი. რაღაცას მიუხვდები ხო? რაღაც. ოკეი, გამოუში, გამოუში. კარგა ჩახარ. კი, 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 ყველაფერი კარგია. დავიწყოთ. აბა. აი, ცალო, ჯოგორ გამომივა არ გვინდა ხო? კაი რა, რას დაიწყო? ეს ამ გადაცემის რა არის? იცით რომ მავიწყდება რომ ტელევიზია. კაი, არა ხო, მართლა სლენგიდან დაწყებ რომ ყველაფერი თორ. მომღერალი. მომღერალი. წუ ლევა წუმია ლევა გამოძრავებია ლევა ლევა სხვათა შორის ლევას უნდა დაურეკოთ მე მგონია ზუსტად ეს ხომ რა აჰა შავი ამბავი ეხლა მსახიობი ეგა მაგარი შემდეგი კაი, ზუსტად ჩაგიჭერია. მიდი. სახიობი. ხო? სახიობი. აი ძალიან ადვილი იქნება, მაგრამ ძალიან სახასიათო მანერაა. აჰა.
აი ეგ ის არის მგონი შენ რო აზე ახარ ალპაჩინო რო გონი აუ ეგ რა იყო დენირო დენირო აუ მე კიდე მომღერალში ვიყავი ჩარჩენილი და მე თქვი ვინ მღერის ესე აუ არა ნუ ხარ ჩარჩენილი აი აა გადავედით სახ ეხა სულ სახიობები იქნება არა ეხა სახიობები ყველაფერი ერთად არის. როგორ დამრჩიო კადრში? სახიობები და ვინ არის ერთად? მექანიკოსი. რომელიც გაგიკეთებს? შაკირას აპირებ რომ გავაკეთო? ამას არ ვაპირებ. აბა. აა მერლინ მონრო. ლა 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 ბენდინგ. ოჯა აუ ზანგაია. შემდეგი. აი ცოტა და გავაკეთე ჩახმა ჩამას გამოიყენე. აბა. ჩას. კიკი. აა ალპაჩინო. ას. იუ მადამალე შეიძლება ზენა კარფეისი ხო? აა აი ნახე. იუ მადამალე ზენა. დენირო და ალპაჩინო და იმახსოვრე უკვე. აა რომელიმე იქნებოდა. ეხლის მშვიდობა რო იყოს ესე გიზავდი, მაგრამ ამას არ დარი მშვიდობა. ეს არის სახიობი და თან რა თქმა უნდა ის ესეც მღერის. პატივსაცემი საყვარელი ადამიანი. ორი თორია მე მგონი. სიყვარული და ზაფხული უბაკი კაპიცე. ე? მართლა? კი, აი. ფახუტამ რაგა. აა. აი ჩადე. ცოტა ფეხიც უნდა მაგ. მაგრამ ფეხი. რაღაცა უნდა გამოვიდა, ძები ძავი. ოქი. ჯავაღო, ნახე ბუბასა ჩავიჭირე ნანკაში? სამი თავი კალატოს. ეხლა უბრალოდ რაღაცები მაკლია რა და გამოვიკაჭა. ოკეი. ეგ რა არის? ბურთ ეგ ბურთი ბურთი არ არის? პირობითი ბურთი არის? აა ოკეი. აჰა. კალია და თქო უნდა მიხვით ახლა რა. კი ბატონო. აიცადე. აუ რა ის მაშველები პამელა ანდერსონი ე ვაუ ის რამის ცოტა უნდა გეცლია ის რამს ისგან დამცავი რა ჭირს ეგარი უბრალოდ მე აჭა აუ ბახუტა როგორც კორონა ისე ჩამიქროლა 4-2 ა 4-2 კი შანსი გა ეხა შემდეგი არის ალე პროფესორი აი მას მეგონია რომ ისედაც მიხვდებით აბა ნაც ჩიკა იყოს, ახლა მეზარი მოგასულა. იყოს, იყოს, იყოს. აუ, მაგასაც უნდა დაურეკოთ ერთხელ რა. ზალიკო, ხო, რა თქმა უნდა. აუ, მაი, მართლა ზალიკო. ხა, რა მართლა ზალიკო? მართლა პაჩინო. არ უყურებ თუ რა ხდება? არ ვიცი, უკვე 9-7-ია თუ რაღა 6-ით 3. ეხა ეს 5-2 ყოფილა ხალხო, 5-2. დალაიქეთ ჩვენი გვერდი და მომიმატეთ ქულები. მიდი, მიდი ნან. მოკლედ, ხაჭიტო და აუდგე. ეს ნუ ხარებია, მაგრამ აი ბატონო. უნდა გამოსე როგორ დავიდიო, რომ მიხვდეთ რა, კოჭლობ. სახიობი, ხო? კი, კი. მოედი ძმა. ისა კაიზერსოზ. აა ნიკოლსონი. Here's Johnny. ის გაგი რა ხოლფაზლები. აუ, ჩემ გასანადგურებლად იგონებთ ამ თამაშებს, რომ ყველგან სახელებია საჭირო. არა. ეხლა არის შემდეგი. მოიცე ერთამი ანგარიში. ვითხარით ანგარიში? 3, 2, 6, 2. ამ ორზე გავჩერდი. კაი, ერთს მაინც გამოვისნობ. ეხა მიდი, მობილიზებული ვარ. ეხა შანსი არ არის, რომ გამოიცნო. ვინ არის? ვინ არის? ყველაფერი ერთად არის ეს ადამიანი. ყველაფერი ერთად ადამიანი. აჰა. გოკლედ დღეს მეიქაპი ჩვენით გავიკეთეთ, თმა როგორ მაქვს? ჩემი ყავა სად არის?
რა უნდა გითხრათ, ესე იგი, საშინელის ამ სიტყვა, რომელიც ძალიან ნამსიამოვნებს, ეს არის კარანტინი. სანდრო გაგულია! კი ბატონო. მე ვარ! ეს იყო სამქულიანი და დავეწიებ ახუტას და არის გავუსტარი ახუტას. აზეხარ რა მოგიფიქრა რომ ერთი კულა მოიწოვა? მადლობა, ნანგა, მადლობა. კიდე ეგეთი და მე გამარჯვე ერთი. აბა ლელა კაკულია გააკეთე, თუ გინდა მაგაზე გამოვიცნობ. ვი? ლელა კაკულია. მე ვიფიქრე კორონა 2003-ში. აბა რა იფიქრა თან? ხოდა მე ხა ბოლოს გაგიკეთებ თქვენ. ბოლო არის ბოლო. ანა, ეხლა შეგვატყობინეს რომ ეს ყობილა გადამწყვეტი ბოლო ქულა სამქულიანი, ამიტომ ისეთი უნდა ქნა რომ ცოტა სამი ქულის ფასი ღირდეს რა. და 9-ით 3 რო არ წავა. ანუ ამ მომღერალს ზაგა დამახასიათებელი მანერა ხელების და თუ დაკრო. ბატონ მომღელებში მაგარია. კაცია, კაცი, კაი, დაგეხმარებით. აი, და მოდელიაო ეგრე. ეგ უკვე გააკეთე რა. არა, მომღერალი. აა, მომღერალი, ოკეი. ეცა ჩანდეს ეს აქტავარი. ჯეი ჩარლზი ან ჯეიმს ბრაუნი. არა. ჯოკო კერი. აუ! კი ბატონო, 9-3 თუ სამქულიანი იყო. არგეთ გემშვიდობებით წაგებული წამყვანი მეც ზამბერს კოცნი შორიდან დანიჩა მიკოცნე ახლოდან და იმედია მალე გამოძრებით ახლებიდან და იმედია ნორმალურად ჩაგეხუტებით მეც უერთდები მახუტას ყველას იყოს ხო მადლობა ჩართვისთვის ყოჩა მიყვარხარ ბაგა დავემშვიდობეთ რა გინდა? რატო მანადგურებ ხოლმე? კაი, რა გთხო რა. უნდა გასწავლო ვიღაც მსახიობები და აი, ვერცეთ ვერ დავიგოთ. ჯოკო ბოლო მახსოვს. ჯახვას რო კითხო, მაგალითად, მე რა უიცი ვარ, იცი და როგორ არაფერი არავინ არ უიცი. შენ შეშედარებით ხარ ზელეველზე ესე. ხო, და ანუ შენ წარმოგიდგენია? კარგი, კიდე კაი. კარგი, ლელა წურწომია ვახსენეთ და არ გიხსენები, იცია და რა ვახსენა, რა ვახსენე. ლელა, ა, ნანკა მახსენა და კიდე ის რო მოკლედ რომ გეგმავდით გადაცემას გაგვახსენდა რომ 9 საათის მერე ხო ცარიელია ქუჩები რა და პროდიუსერებთან ერთად უცბად ამ ლაპარაკში გახსოვს გაჩნდა სიტყვა რომ ღამე ქუჩაში მარტო რომ დადიხარ და ღამე ქუჩას მიუყვები სიმღერა და ეს სიმღერა და მისი ეს ტექსტი ეხლა აგვიხდა ხალხო გუშინდლი და ვეღარ აგვიხდა პირიქით ყველაზე არაადეკვატური გახდა რა ღამე ქუჩას ვეღარ მიუყვები ხო ღამე ქუჩას თუ ვინმე მიუყვებით და 9-10-ის ერთი წუთია დაგაპასებრებ 3000 ლარიც უნდა დოთ ჯიბეში უეჭო პირადობა. ა მოგლე ძვირფასო ტელემაყურებლებო. ა ჩვენი უსაყვარლესი კოლეგა და ის არ არის მარტო. მამულიჩ, გამარჯობა, ლელა, გამარჯობა, გამარჯობა. მა როგორ ახარ, მამულიჩ, ლელა? ბევრი. როგორ ახარ? კარგად ვარ, რა სვიზავთ, მოვდივარ ყოველ დღე. იმისთვის. რა ხალხი. მოგესალმები. როგორ ხართ, როგორ? აუ ლელა ბოლო შეხვედრა მახსოვს, გახსოვს ხელში რაღაც კოსტიუმი გეჭირა და ესე გადადიოდი გრიმის გასაკეთებლად რომ გადაკოცნე და ეხლა რო ფიქრობ რამდენი ხანი კიდე ვეღარ გადავკოცნით ერთმანეთს. ეს შევა ხო დაგრჩება რომ აი ცი რა გამარჯობა შოთა შორიდან რა. რა აი ცოტა ხო უფერხულობა რა. მამულიჩ როგორ ხართ მოგვიხევი თქვენი თვითი რა მელოდებოდით ალბათ მარა ნუ რა ვქრათ. ახო ვერაფერს ვერ ვიზავ. როგორ არ გელოდებოდით რა არა არა მერიქით მამულიჩას ად არის ლელასთვის რო გეკითხა და გასულია თქვენ. აი მაგას უფრო არ მო შეუძლია იყოს გასული რა იყო. ა ჯერ კი ხო ჯერ შეიძლება პროდუქტზე რა კაცები პროდუქტზე და ცოტა სამსახურშიც თავსრითი ირთობთ მეგობრებო თავსრითი ირთობთ თვით იზოლაციაში უკვე კარიკატურები გაკეთდა ხო იცი იმისი რა ქვია კაცი მირბის და უკან მოყვება პოლიციელი და ატერია ფურზე მიდივარო აუ ბოლოს ვერ გავიგე რა წერია
კაცი გამის და პოლიციელი მოყვება უკან და ფურზე მიდიოდა ფურზეო. აა ნახე ფოტო. აა ეხლა სანამ ესე იგი გავაგზელებ თქვენთან საუბარს, თქვენ დღევანდელი ჩვენი ერთ-ერთი ტრადიციული რუბრიკის სტუმრები ხართ. რუბრიკას კი გამოაცხადებს ბახუტა. მამული ჩადალელა და რუბრიკა ტოპ 5. მუსიკა. ტიხარი თუ როგორ. კარგი, იმიტომ რომ ის მუსიკოსები და ის მომღერლები, ვინც მე შევარჩიე, ნუ ძალიან მცირედი ჩამონათვალი არის იმ მუსიკოსების, ვინც მე ძალიან მიყვარს. ეს არ არის ის ნაწილი, ესე ვთქვათ, რომელიც ალბათ მამულიჩა შეარჩევდა, იმიტომ რომ მას თავისი გემოვნება აქვს მუსიკალური და შესაბამისად აბსოლუტურად სხვა მუსიკა. მე ერთ პუნქტში მაინც არ გაითვალის წინე მამულიჩა? მამულიჩ, მე ხუთივე შენი არის. მამულიჩა მხოლოდ კარტა. აა, გასაგებია. კარგი. ხო და ამიტომ მიცირ არის მე ვინ შევარჩი ის ალბათ, თუმცა არც ერთ თაობას არ მეკუთვნება ეს ეკუთვნილებით, იმიტომ რომ ეს ის მუსიკა არის, რომელიც ძალიან პოპულარულია. მე მაქვს საუბარი soul-ზე და R&B-ზე, რომელიც განსაკუთრებით მე-20 საუკუნის მეორე ნახევარში გახდა ძალიან პოპულარული და ძალიან ბევრი ცნობილი ვარსკვლავი ყავს ამ მიმართულებას მუსიკისა. ძირითადად ესენი არიან აფროამერიკელები, რომლებიც მუსიკა და ხმის ტემბრი არის განსაკუთრებული მართლაც რომ და მე არ ვიცი ხა განწყობაში როგორ აქვს, მაგრამ ყოველი შემთხვევაში ჩემი მუსიკალური განწყობისთვის, ჩემი გემოვნებისთვის, ჩემი кайფისთვის შეიძლება ესე ითქვას, მე შევარჩიე რამოდენიმე მომღერალი, მაგრამ აქ კიდევ ერთი ესე ვთქვათ რეკომენდაცია მაქვს ესეთი ცნობილი ძალიან მაგარი კანადელი მუსიკოსის, პიანისტის და პროდიუსერის, კომპოზიტორის სოლო კონცერტი, დევიდ ფოსტერის კონცერტი, ალბათ მაინცი ნანახი აქვს თუ არა. იმიტომ რომ ამ კაცის ამ კონცერტში, იმიტომ რომ ის აერთიანებს ძალიან ბევრ ცნობილ ვარსკვლავს, ძალიან ბევრ ჰიტს, თუნდაც მათ ადრეს საუნდტრეკი ფილმისთვის სველი ძუგახოს, სადაც კევინ კოსნერი არიან ძალიან ბევრი ცნობილი მომღერლისთვის აქვს მას მუსიკა შექმნილი და ის კონცერტს თუ გადახედავ და შეხედავ, რომ მიხარიათ უმაგრესი ვარსკვლავები ვღერია. ლელა, თვითონ ვიტნი ცხოსოული არის, თუ დიდი უიცობა გამოვავლინე ახლა? იცი რა, კი, იმიტომ რომ ხო? ახე მომღერლებში მაგარი ხარ. გოსპელი და გოსპელი და ხო, ანუ იცი რა, ცხოსოული ხო უფრო ემოციების, კი არა, ანუ სასიყვარულო თემის გადმოცემის ჟანრი შეიძლება ესე ითქვას და а там ახდება ისე, ანუ გოსპელი კიდევ როგორ თქვა 150-იან წლებში ჩაისახა სოული და მას ყავდა ძალიან ბევრი თვალსაჩინო, ესე ვთქვათ, შემსრულებელი, რომელიც დღემდე მოდია და სწორედ ერთ-ერთი მომღერალი, რომელიც მე დავასახელე, ეს არის არეტა ფრანკლინი, რომელიც სოლაკი და ხახაზე ეხლა ფაქტობრივად ლელა უნდა შეგაწყვეტილო, ესე იგი ანუ შენს ტოპ 5-ში ერთ-ერთი არის არეტა ფრანკლინიც? კი, არეტა ფრანკლინი, რომელიც სადაც უწოდეს ლედი სოული, იმიტომ რომ ეს იყო უნიკალური შემსრულებელი სოულის, 18 გრემის მფლობელია ეს ხალბატონი. გარდაიცვალა, საყვარელია. ხო, შარშანტინ გარდაიცვალა სამწუხაროდ 70. აუ და იცი რა, მახსოვს კორონას გაასწრო. კორონას გაასწრო და კიდე მახსოვს მისი დასაფლავების ვიდეოები მაქვს. ნანახი ძალიან დიდ საკონცერტო დარბაზში სიმღერები და დასვენებული რომ მაგდა რეპერტუარი და მამულიჩა დაგვწინეს. არა, ეგეთი გასვენება მაგრასწორებს. ჟანრი. ხო. მოკლედ, თქვენ პაიხნობას უყურებდი ბახუტას არეცხინება რა, ლელა ბახუტას კენიყვა, მაგრამ მე შეესკენა რომ აუ მიყვარხარ, ვიცოდი. მადლობა.
Sandra, შენ ვერ ხედავ რა. აი, აი, აი. ერთი ლეპტოპია ჯერ ამას კამერა გამორთული აქვს, აი. სხვადასხვა აგაზე როგორ გაწენინებ? ანუ დისტანცია ბიჭო რა. აო! აა, ჩვენ ერთი კლასტერი ვართ, აცი უკვე აზრი აღარ აქვს. კარგი ხო? ოყორეს ანდრექსა ცოტა ხან. კარგი, ეხლა ნახე. აი, მთელი დღე ესე იგი, მთელი დღე ფასო რაღაცებს ვასრულებ, ვისხავ ის ლიტრიან ხარჯა უკვე და აი უცებ რაღაცა გამოგეპარება და გამოგვეპარა, მაგრამ იმდე რაღაცა, მო ესე ერთამი, ერთამი. მომერა მომეცი. სუისხავ. ეხა გითხარი შენი მესამე ადგილი. თუ მესამე მონაწილე თუ სიაში. ისე რა არის, ძირითადად ეხლა ესე მონაწილეებს ვერ ვიტყოდი უბრალოდ იქ ბევრი რაღაც საინტერესო რაღაცები ჩაუდგა თქვენ პროდიუსერს, იქ არის ჯო ბენსონის და არეკა ფანკლინის ძალიან მაგარი დუეტია, ეხა ჯო ბენსონი ისიც ცნობილი ვოკალისტი და გიტარისტი. მოდი გადაფარვაზე გაუშვათ ეხა თუ გვაქვს ეგ. ეს მესამეა თუ მეორე? ა მესამე, მესამე. იცი რა, მე არ ვიცი ხა რა თანამდებობით არის, მაგრამ მინდა გითხრათ რომ იქ არის Brian McKnight-ი, ჩემი უსაყვარლესი მომღერალი, აი. კი, ერთი და მაცადა გეხოთ ახალი გუნდი არის ესე. გამოსადო, არ გიცნა. ანუ ლელა, ეხა ნახე როგორ შევი. ჩვენ რომ ამბობ შენი top 5-დან მომღერალს, ჩვენი პროდიუსერები ეძებენ იმის კლიპს და უშვებენ გადაფარვაზე. ეხან ჯორჯ ბენსონი რო თქვი და არეტა ფრანკლინის დუეტი ეგა უშვან. კარგი, მოდი მაშინ ეს დაუშვით. კარგი, გავუშვით. აი, აი. იმათანი. გესმის? ეგარი. ზან კარია. აუ, ეს არის რაღაც ცერემონია, ნანახი მაგ ეგ ვიდეო, ხალხი ტირის რევლები მოზდის. ამერიკის ობამაც იქ არის. არა, ჯორჯ ბენსონთან ერთად ეს არის, როდესაც ობამა იქ არის, ის არის მარტო არის ერთა ფრანკლინის შუბაში რო არის, ხო? ხო, საქართველოს მაგის მერე მალე გაგო ბოლოს მან იმღერა ელტონ ჯონთან ერთად. დასახარება დაქციაში მიიღო მონაწილეობა და უკვე ძალიან ბუდათ იყო, იმიტომ რომ 7 წელიწადი ებზოდა არეკა ფრანკლინი. სიმსივნეს სამწუხაროდ და სამწუხაროდ ბოლოს ამ დაავადებით გარდაიცვალა. კარგი, ეხლა გადავიდეთ მეორე ადგილზე კი არა, ანუ სამი ვთქვით, ჯორჯ ბენსონი შევიყვანეთ არეტა ფრანკლინის, პირველი ის კანადელი ვინც თქვი და ეხა დაგვრჩა ორი კიდე. მე ვთქვი დევიდ ფოსტერი იყო, ხო? დევიდ ფოსტერი. ხო, ის კანადელია, რომელიც. ანუ რატომ არის კიდევ კარგი იცი დევიდ ფოსტერის კონცერტს უყუროთ, იმიტომ რომ იქ იმდენი საინტერესო მომღერალი არის, ესე ვთქვათ. აა, გასაგები. იქ ეს მონაწილეობას და მიხვდებით რამდენი ჰიტის პარაფრაზა ფოგელია. მე უბრალოდ სამწუხაროდ ესე ვერ ვიმახსოვრებ ხოლმე სიმღერების სახელს, მაგრამ ნუ ჩემსავით. ჩვენს ახალებს თუ არ გინახავთ ეს კონცერტი, აუცილებლად მე არ მინახავს. ეხლა სანამ ლელა იწვის თავის top 5-ის ბოლო მონაწილეს, მე მინდა რომ აყურებელს შევახსენო რომ ლელას ყველა აი ეს ჩამოთვლილი მომღერალი ან კონცერტი დაიდება მერე ჩვენს Facebook ჯგუფში, სადაც შეგიძლიათ რომ ნახოთ, თან უფრო ლამაზად და კარგად გაგრაფიკებული. ასე რომ ლელას top 5 სულ მალე როგორც კი დამთავრდება ჩვენი გადაცემა, ჩვენს Facebook გვერდზე დაიდება და მე მგონი რომ ამ კონცერტებს უნდა უყუროთ. რამდენიმე ნანახი მაგ და აი 1000% გეთანხმები, რომ კონცერტიდანაც კი მოაქვს ენერგია რა, რაც იქ ტრიალებს. არა, საოცრებად. იცი მაგის გარდა ამ კონცერტს რო შეხედავ, ჯერ მიხვდები როგორი გახმოვანება, როგორი ჟღერადობა არის. ხო. ან როგორი წარმდგენარი ამ არტისტების, როგორი დამოკიდებულება აქვს. ეხლა მე ძალიან ბევრ რაღაცას უყურებ ხოლმე, ხა გუშინ უყურებდი მაგალითად ობამას, მიშელ ობამამ დააწესა ესეთი, ესე ვთქვა, ტრადიცია, რომ თეთრ სახლში იწვევდა ცნობილ მომღერლებს და იმართებოდა მათი კონცერტები. Ну, აი, დედასთვის ეს არის საოცარი.
ეს დამოკიდებულება ჯერ როგორ მუსიკოსები არიან, ჯერ როგორ აი არ ვიცი რა მართლა ძალიან ლელა და მიშელ და აი თვითონ ობამების გაცილების ცერემონიალის კონცერტინა უბრალოდ ჩვენქმარ მიცარიან და რუსად გაიცანეთ ერთმანეთს პირდაპირ თქვა თუ შეფარო ხო იცი მამული შოკი გაგიჟებული ვიღავი აუ მართლა იქ ცნობილი თეთრკანიანი მსახიობების გამოდიოდნენ სიტყვით, მაგრამ ნუ უფრო აფროამერიკელების კონცერტი იყო და ამიტომ მივხვდი რაზეც ლაპარაკობდი. მოკლედ ლელა ერთი მე ადამიანებია ჩემი ხუთეული, კიდე ამ ხუთეულში შევიდა ბრაიან მაკნაიტი, რომელიც ძალიან მიყვარს. აა ინიციტ თქვენ ესეთი ჯგუფი K6-ის ხოთაშორის რამოდენიმე წლის წინ იყო ჩამოსული ბათუმში, ბლესიზე კონცერტი გახსოვს შვილკაცასთან ერთად იმღერა. გებატანო, გებატანო. მე არ მახსოვს. გვაქვს ვიდეო. ან კონცერტზე არ ყოფილვარ, მაგრამ მოვლენა მახსოვს. მე ვიღავი ამ კონცერტზე და ფოტოშორის ამ ჯგუფში დღემდე მღერის ბრაიან მაკნაიტის უფროსი ძმა, ისინი ხუთი ძმანი არიან, ბრაიან მაკნაიტის ძმა გვერდა და ფოტოშორის 16 ჯერ არის დაძგენილი, წარდგენილი გრემზე, თუმცა ცერტი შეიძლება გრემი ვერ აიღო, მაგრამ ნუ R&B-ს და soul-ის საუკეთესო შემსრულებელი არის ფანტასტიკური ფიქტი უკრავს გიტარაზე, აქ საუსაული ვოკალი და ასევე უკრავს საყვირზეც და ძალიან ბევრი საინტერესო დუეტი აქვს ჩაწერილი და ნუ ხა ძირითადად აი თუ დააკვირდი ის ხუთეული და კიდევ მეხუთე ვიდეოს მე ვისაუბრებ ეს არის ერთი ბენე რომელიც იყო ჩამოსული თბილისში მქონდა ბედნიერება მის კონცერტზე ყოფილიყავი რომელიც 4 გრამის ფლობელი არის და ძირითადად ეს არტისტები ხა მე ვიზად საუბრობ ხა თუ დამწუხარ არის და ფრანკლინდა რომელიც დაიბადა მეოცე საუკუნის შუა წელს ახაც 42 წელს არის დაბადებული და შემდეგ მოყვებიან უკვე ეს სხვა არტისტები სადღაც ჩემი თაობის არტისტები არიან და ეს ის ადამიანები არიან რომლებიც განსაკუთრებულ მუსიკას ღერიან იმიტომ რომ მაინც ხედავ რომ soul-ი, jazz blues-ი, rhythm and blues-ი ეს არის ის ესე ვთქვა на товари мемართულება რომელიც ჩემთვის ძალიან მისაღებია და ძალიან სასურველია და ძალიან დიდ სიამოვნებას მანიჭებს და რა თქმა უნდა ძალიან ბევრი ჩაკახანი სამრიგა ჩართვა უნდა და ხერო მაინც გერვიდება ეს მომიხინე უყურე, არა, იცი რა არის რომ ესე იგი გვინდა რომ ცოტა ეხლანდელ თქვენს თვით იზოლაციაზეც კითხოთ რა. აი ერთი კითხვა გამიშდა ეგეთი. მამული ჩანუ ესე ხდება ხოლმე რომ აი გესმის მაგალითად მისაღებ ოთახში ლელას აქ ჩართული არეტა ფრანკლინი და მთელ ხმაზე ეს მოსმენა. აა ყურსასმენებშია. ხოდა, იმიტომ თქვენ რო სხვადასხვანაირი პლეილისტები გაქვთ რა, ანუ ერთმანეთს როგორ ჰარმონია სად არის? ყურსას მე. კი რა, აი მამული შაუსმეს ლელა წუწუმიას და მე არის და პრაქტიკა. კარგია, კარგია. აა მიყვარხარ, მეგობრებო. ეგეც მამული ჩამაზე თუ გინდა შენ გვიპასუხე. ალბათ სახში ახალ პროექტებზე სამუშაოთაც უფრო მეტი დრო გაქვთ და სახლები და რო გამოვწერეთ რა ის უნდა ველოდო თქვენგანაც ახალს ლელა ხედავ თოხი და ბარი ეგრე ხედავ მე დაკეთ როხას რო წველის აპირებთ აპირებთ გადაბარგებას ეცა არა გადაბარგებას არ ვაპირებ, მაგრამ ეხლა რომ ბევრი დრო არის, იმიტომ რომ მართალი რო გითხრა, რაღაცა მომენტში გამიჭირდა ხო, იმიტომ რომ ხო იცი ღამე გეგმა უკვე რა შენს შემდგომ დღეს რო ისად ნაწაფიდე როგორ ნაწაფიდე რაღაცა და ეხლა რო ხვდები რომ არსად არ გეჩქარება, ცოტა თითქოს სტრესში ხარ და მინდა რომ ეს დრო ისე გადავანაწილო რომ თან რა არის ისე აი გავიხედე ფანჯერაში და უკვე ღამე ეგეც აღარ მომწონს უკვე ხო და
მოკლედ დავიწყე. იმედია რომ ერთხელ კიდე შეგუკრიბავ სადმე რა ამ დაფანტულ ხალხს და საფლებში გამეკეთე. ერთხელ კი არა ბევრჯერ, მაგრამ მალევე ხო, ერთხელს კი არა მალევე უნდა. ხო, ამ სიტუაციაში ბევრი იდეა მოდის და რაღაცების გაკეთება გვინდა რა, რაღაცა ამოვიღეთ ჩემი ძველი რეპერტუარი, ძალიან დიდი ხნის წინ, აი 20 წლის წინ გამდელი რეპერტუარი ამოვიღე. მინდა ამ სიმღერების ახლიდან გაკეთება, იმიტომ რომ როგორც ვიცი თვითონ მიმართულება და ჟღერადობის ძალიან შესაბამება დღევანდელ ესე ვთქვათ გემოვნებას, მუსიკალურ გემოვნებაზე მაქვს საუბარი და უფრო იმ კლუბურ მუსიკას ალბათ რომელსაც უკვე ძალიან ბევრი მიმდევარი ყავს. თუმცა მაინც ეს პოპ მუსიკის კულტურა არის, იმიტომ რომ უფრო ესე ვთქვათ მეტი მომხმარებელი ყავს ამ მუსიკას. არა, ელექტრონული ელემენტებიც ბევრი იქნება, როგორც ხვდები. ჩვენ გავაკეთეთ, ხო? ეგ მოსმენილი გვაქვს და ძალიან მაგარია, ხო და მე მგონი რომ ეხლა ამ დროში კაი გადაწყვეტილებაა რა. ეგ მიქსიდან მამული ჩაყავს და მე მგონი ვიცი რომ გამოგივათ რა. ბავშვის შემთხვევაში ჩვენ დავიწყეთ ბავშვების სტრესთან და ერთი სიტყვით რომ გითხრათ, როგორ აუხსენით რა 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 შეიცვალა მის ხორებაში განიცდის თუ სახში რო არის რაღაცა როგორ უმკლავდებით მაგას მარიკოზეა საუბარი აა მარიკოზ მე მგონი არც ისის რო კორონა უნდა ვაო ჯერ არის ის არა მარიკო იყო ბაკურიანში თავის მეგობართან ერთად და ვიესთან ერთად აბსოლუტურ იზოლაციაში იყო ისეთ იზოლაციაში ზეში იყო რომ წეში იყო სამჩემი რაღაცა გარაგდა უკვე. ხო და იქ იყვნენ, კარგახას იყვნენ, ეხლა რა თქმა უნდა როგორც ის გამოცხადდა საგანგებო მდგომარეობა, იმღამესე წამოიყვანეთ, იმიტომ რომ რაოდენობა რადგან შეზღუდულია და სამ ადამიანზე მეტი არ უნდა იყოს, ძღოლიანად იქნებოდნენ 4-ი და ამის გამო ესე ვქო სანამ გამოცხადდებოდა წამოიყვანეთ. ა პროდიუსერების ხმა ძალიან ცუდად გესმის, მაინც მინდა რომ თქვა არის ის თქვენი ხმა. ა თქვენ სახში წესები, რაღაც ბახილები, ღელები, უცხო ადამიანებს კლასტერებად ხარ და ყოფილი სამეგობრო არ უშვებთ ხო? არავის. ლელა რა მაგრა არა, არა, ეს როა ქნელ. აპაპა. ჩვენი ხმა ხო ისმის? როგორ? ჩვენი ხმა ხო ისმის? კი, კი, თქვენი ისმის, პროდიუსერების არის ისმის. თავად ეხა თქვენ ხარ. მე მეკონა თქვა რა გიდა? არა, არა, თქვენი გესმის. აი, თავიდან დაგირეკავთ მაშინ და თავიდან ყველაფერი. არა, არა, თქვენი გესმოდა. ძიგა, სანდრე. ჰო. გურული გამოდის აივანზე რა და იქე კაცები მამლები დადია, ხო და? ჯამში ყრია სიმინდი. ხო. ხო და ჩაყო ხელი ესე ამოიღო და გადაღადა უყარა ამადა. მამალი გქადაც ჩინჯოზი ხო და უცებ რომ დაინახა ესა დაანება დაიდა გამოიცა და ჯამს გურმა მე თო ასე მომომარჩი რა კადაც მეواز არა რა აი როგორ ჩაშალე შენ მაგათავი დავანებ მონდა. ამი მოგრე იმ ის გურული ხა იზოლაციაშია, ქათმებს რა უჭირთ, მაგრამ ჩვენც უნდა დავასრულოთ მეგობრებო. ძალიან კარგი იქნებოდა რომ უფრო მეტი დრო ქონოდა საურთიერთოდ, მაგრამ უღრმესი მადლობა რეკომენდაციით თქვი, დარწმუნებული ხარ რომ ხუთი იყო, რაც ანუ ეხლა პროდიუსერები გვეკითხებია რომ ბოლო ადგილი თქვაო, მე ხუთე ხუთი მოგერალი. მე მოდი, დევიდ ფოსტერის კონცერტი არის, არეთა ფრანკლინი არის, პერსონია, ერიკ ბენე და ბრაიან მაკნაიტი. კი, ყოფილი ხუთი. აჰა, გასაგებია ხალხო. ყველაფერი კარგად. ეხლა გავიგეთ, ამ ყველაფერს გადავიტან ჩვენს Facebook გვერდზე, თქვენ კი გისურებ ჯანმრთელობას. და იმედია მალე შევხვდებით ერთმანეთს, ერთად გვერდში დგომი და კიდე ალბათ ჩვენი გადაცემა სანამ თვით იზოლაციის каранტინი იქნება, მანამდე ეთერში ვიქნები და სანამ ფეხზე ვიდგებით ვიქნებით. აა მინდა შეგიპიროთ რომ კიდე ჩაგვერთვებით. დიდი შემოვნებით. წარმატებები. დროები, დროები. დაუხილდით ევლი ყოფს და დარჩი ცალში. მადლობა, მადლობა, აგარი მოწოდება. კაცო, დროებით. კარგად, კარგად.
ესე იგი, მეგობრებო, მონატრებულ მეგობრებსთან გაგვიგზელდა საუბარი. მართლა რა არის? არა ეს დისტანცია. ხო, მაგრამ კიდე ორი სტომარი ყავს მეგობარო და უნდა ვიჩქაროთ, იმიტომ რომ გავცვალეთ ლეპტოპები. მინდა რომ ორივესთან დარეკვა მოვასწროთ, მითუმეტეს ნატა ვერეჟიანს, როგორც ვთქვი, ძალიან კარგი თამაშია ჩვენთვის მომზადებული, მაგრამ ანამდე მერაბშარიკაძეს ძირბასტელი მაყურებლებო, ესე იგი, გარდა ამ კორონამ და ახალმა წესებმა, რა თქმა უნდა, ყველა სფეროში შეახსნა, მათ შორის სპორტის სფეროშიც, და ეხლა სწორედ ჩვენი საამაყო რაგბის, ჩვენი ეროვნული ნაკრების კაპიტანისგან გავიგებთ, როგორ მკლავდებიან ქართველი სპორტსმენები, რა ხდება ზოგადად ამ каранტინის პერიოდში სპორტში, რა ურთიერთობებია. მერაბი ხაზია, მერაბ მოგესალმები. გამარჯობა, გამარჯობა. ძიბათ მოგესალმები თქვენს და სრულიად საქართველოს თქვენ გულში მოგვიყვეს საკითხი. მოკლედ, ესე იგი, ჩვენი გადაცემაში ვცდილობთ, რომ ყველაფერი უფრო გავალაითოთ და მხიარულობის, ესე იგი, რაღაცა ხოხტების ანტისტრესული გადაცემა გამოგვივიდეს, თუმცა მაინც სანამ საუბარს დავიწყებით, შესავალი სახით მინდა გითხოთ, ჩვენი ნაკრები ეხლა როგორ ემზადება, ონლაინ ურთიერთობები როგორ გაქვთ, იმიტომ რომ ვიციოთ ძალიან ბევრი სხვადასხვა სპორტის მიმართულებაში ტრენერები ატარებენ ონლაინ გაკვეთილებს. ხო, სწორია, იმიტომ რომ მე მგონი უნდა იყოს სპორტსმენი ფორმაში. სხვადასხვა ჩვენი ნაკრები არ ემზადება, იმიტომ რომ რადგანაც ისეთი ვითარება არის, ну დაშლილი არის გუნდი. კლუბებიჩი და ჩემპიონატებით მოიხსენებათ, შეჩერებულია ყველგან, საფრანგეთში, საქართველოსში, ყველგან. რა შეეხება ესე ინდივიდუალურად, აი მაგალითად ჩემ შემთხვევაში, სამ რეაბილიტაციას გავდივარ ტრავმისას, მიგზავნიან მწვრთნელები და ექიმები ვიდეოებს, თუ როგორ უნდა გავაკეთო ესა თუ ის ვარჯიში და რამდენი პროგრამას მიგზავნიან, როგორ სახელმწიფოებზე მორგებულს. ო, პრინციპში ყველამ გამოტოვა სეზონი, ასე რომ ტრავმის გამო გამოტოვება არ გამოგივიდა, ხო, ყველამ გამოტოვა. ხო, ფაქტურად ვიზახი რომ გამიმართლა რა, ჩემთვის ფულზე ეს ყველაფერი ფასს ასხავს, თუმცა დავისდავად რომ ჯობია არ იყოს. ესე იგი, ხო და ეს სპორტსმენები, ნუ ეხლა ჩვენ რაღაც ონლაინ ვარჯიშებზე საუბარი არ გვექნება, ამისთვის სხვა დროს ტრენერები, ხო, ან შეგაწუხებთ ხოლმე. ჩემი სიძე საფრანგეთში ცხოვრობს, ისიც რაგბისტია, ეხლა ავარჯიშებს, ესე იგი ტრენერია თვითონ, და ვუყურებ ხოლმე Facebook-ზე თავისი ახალგაზრდა, ესე იგი გუნდის წევრებს, როგორ ავარჯიშებს. ასევე ჩემი დიშვილი Racing 14-ში თამაშობს პარიზში, ერთ-ერთი ყველაზე, ნუ ჯერ ახალგაზრდა არის. ესე იგი ჩვენ ბევრი საერთო ყავს, ესე იგი საერთო და სულუზი ვარ, ანუ შოთიკო და ნიკუშა საყვარელიძეები, და იქაც მთელი საფრანგეთი გადასულია ამ ონლაინ ურთიერთობებზე. ხო და კიდე ის, რომ შეიძლება ძალიან ბევრი ტურნირი საერთოდ გაჩერდეს ან გადავადდეს, ხო? ფორმაში აი ახლა დღეს ლაპარაკობდით ზუსტად დავირეკა ჩემალ გუნდელმა და ლაპარაკობდით, რომ აი ზაფხულში ხო გვაქვს ჩვენ ტესტ მატჩები იდეაში, სამპროტა სოფლიო ჩემპიონატა გვაქვს მატჩი და მე რეკ წესით არ ვიცი კიდე ნამიბია არის და რამ რაღაც მოდი, მაგრამ ეს ყველაფერი უნდა მოხდეს იდეაში ივლისში. ხო, თუმცა ნუ ეს სანამ ეს каранტინი სოფლიო მასშტაბით კარგ შემთხვევაში თუ სიტყვაზე ვთქვა ამ თვეში დასრულდება, მაშინ ყველაფერი ალბათ ჩატარდება. მე რა ყველას გვაწყობს ეგ ამ თვეში დასრულება. ჩემპიონატი. ხო, თუ გაიწევა რაც მეტად სავარაუდოა სიტყვაზე ვიზახე მაისის ბოლომდე, მე რა უკვე გართულდება მაგ თამაშების ჩატარება და ნუ სეზონების გაგრძელება, იმიტომ რომ ყველაფერი აირევა მერე. აა მე ხავე რო ანუ რო გითხრან რომ სიტყვაზე ვიზახე ერთ კვირაში თამაში გაქვს, ხო, არ არის საკმარი ერთი კვირა, არ არის საკმარისი დრო რომ ფორმაში მოხვიდე და არც ორი და აი სამი ზევით უკვე შეიძლება რა. იმიტომ რომ ფაშეთქვაში დაბერი ტრავმები იქნება. აა მოგლეთ Facebook-ზე ხედავთ ხოლმე რომ ბოლო შეკითხვა მინდა დაგისვა, სანამ გაგიშვებ რომ აი რაღაც ფეხბურთელებმა მოიგონეს ჩელენჯი და რაგბისტების რამე გავრცელებული სოციალურ მედიაში გავრცელებული ჩელენჯი ხო არ არსებობს რამე ეგეთი? კი, არსებობს და როგორია? კი, არსებობს ესა რაგბი ფეის ჩელენჯი იყო ესეთი, არ ვიცი რა ფეხბურთელს იგივე ჩელენჯი აქვს, მაგრამ რაგბი ფეის ჩელენჯი იყო, მე რა გამოწვევებიც მივიღე რომ რაღაცა თამაშის დროს ყველაზე ესე უცნაური და დაჭყანული სახე რამე გიღია მაგის ფოტოა და აგეთქვა და ეგ ექსელენჯი იყო დაძრული და ეხა ეს ბოლო 1-3-4 დღეა მე მგონი შეჭერდა.
კაი, შენ მონაწილეობა მიიღე რომელიმე ჩელენჯში? მე გამოწევა მივიღე, მაგრამ მონაწილეობა არ მივიღე. არ მიიღია. არა, მოდიდეს და გამო. და გასაგებია, ნა მეგობრებო, ესე იგი, დაელოდეთ ჩვენი რაგბისტების ვინც მონაწილეობა მიიღო იმ ჩელენჯებში სოციალურ ქსელში, მანამდე კი მერაბს და მერაბის მერაბთან ერთად თელ ჩვენ ეროვნულ ნაკრებს უსურებთ მომავალ წარმატებას. მერაბი სიტყვებით რომ ვთქვა, ნეტა ყველაფერი ერთვეში დასრულდეს, რომ ჩემპიონატები არ გადაიდოს ან არ გაუქმდეს, გუნდები და ნაკრებები კვლავ ისეთ ფორმაში იყვნენ, როგორც აქამდე იყო და ჯერა რომ ყველა ახალი ძალებით უფრო მეტ და მეტ გამარჯვებებს მივაღწევთ. მერაბ, გემშვიდობები, დიდი მადლობა. არ გათიყავი, დაბა შეხვედრაზე წარმატებები, ჯანმრთელობას გისურვებთ. ასევე გემშვიდობები, ნახვამდის. ეხ, როგორ გვაკლია მართლა რაგბის შერკინებები და საუსეს ისინი რა ქვია მოედნები. ეხლა კი ღმერთმა ქნას მართლა როგორ მინდა რომ ნატასთან თამაში მოვასწრო, იცი, ეგრევე ბრეკა ვარც დაგელოდე რომ ან რუბრიკა თამაში ეხლა გამახსენე. არა, ხუმრობ სინამდვილეში. ვიცი? მოკლედ ნატა ბერეჟიანი და დისტანციური თამაშები. როგორ ხარ ნატა? ფალი შევიღები რამე გავლამაზე. ნატა ისაც ფაქტს არის. ნატა გამარჯობა. ყველას თუმართავ ჩქარობდი რომ ვიცადი რომ ბოლოს შეიძლება უნდა ამერიკა და არ მინდოდა რომ შემდეგი გადაცემისთვის გადაგვედო, იმიტომ რომ ჯერ ერთი რომ ძალიან მომენატრე, რა თქმა უნდა. მე ძალიან. არ ღვევ. ნატას და შენ გამო ყველაფერს დავარგობახოთ რა. თან როგორც ვიცით, ძალიან ცოტა დრო გვაქვს და თამაში გაქვს ჩვენთვის მომზადებული, როგორც ვიცით. კი, გეტყვით ახლა უცებ. ჯერ ჯანმრთელობას გისურვებ პირველ რიგში და თამაში წესებსაც გაგეტყვით ახლა, ესე იგი. ჯერ თვით იზოლაციაში თავს როგორ გზნო, ფუცებ მითხარი, ეგ შენი ტემპერამენტის ქალი. გამოკეთილი. კარგად. აი ბრევა. როგორც იქნები, ხო წარმოგიდგენია? კი, წარმომიდგენია. მოკლედ ახლა უცხო, მე ნაგირეკავ და მიჭორაო და მანამდე უცხო აგიხსნე თამაშის წესებს. კარგი. მოკლედ მე დაჩამოვწერე აქ ესენი წინადადებები, დავიწყებ წინადადებას, რომელსაც თქვენ დაასრულებთ. აჰა. თქვენ ახლა ნიჭიერად და ორიგინალურად და სასაცილოდ. მაგრამ იმ თემაში უნდა დავრჩეთ, თემაში? Ну რა. როგორ? არაფერი, რიგრიგობი შეჯიბრია თუ როგორ არის? შეჯიბრი არ არის, უბრალოდ უფრო ნიჭიერი დაჯილდოვდება, რომ გაივლის კორონა პირადად დაგაჯილდოვდება. აა, ოკეი. ანუ თემაში დავრჩეთ თუ არა, მამა ჩვენ უნდა გადავწყვეტოთ. კარგი, მოდი, ამას სადა დავწყვეტ პირველ დავამთავროთ. ხან ერთი დაასრულეთ, ხან მეორე. აა, ოკეი. ვინ იწყებს? დაიწყე შენ. დაიწყო? გამოუშვი. დო. მისმე? კი. შევდივარ სასტუმროს ნომერში. ხდება დაკუნთული კაცი, რომელმაც გამარჯვების თქმას არ მაცსა და ისე. ხუთი წამი. შევდივარ სასტუმროს ნომერში. ხდება დაკუნთული კაცი და არ მაცსა და ისე. რომელმაც გამარჯვების თქმას არ მაცალა ისე. მომახალა შეხوار და გავიწყდა რომ სწრაფი ტესტები არ არის პანაცეაო. აჰა. კარგია, ზანკარგია. აი, მაგარი გადაჩენილი ხარ მეც. ხო, ისეთ რაღაცებში წამიღო რომ აი ვერნაირ რა თო. აი, ხო ნახე, ისე გიჭირს მან წადვირა. ზადვა. სანდრო, ზაქარ. მე სამშობიაროს მისაგებში გამოდის ექთანი და მილოცავს შვილი შეგეძინათო. ბიჭია თუ გოგო მეთქი და არც ერთიო. აბა მეთქი რა არისო და? რა არისო და ვინ არის აბა? ტრანსფორმატორმა ხო არის მშობიარაო? თავარია ღამურა ხო არ არის, მითხარი? აა, მაშინ იყოს რაც გინდა იყოს რა. აი, ხო რა, არ ვიცი. იცი რა, მე უფრო ნიჭიერები მეგონეთ, რა ხა გახურდით ბიჭო? შენი ვარიანტი რა არის? აი, არც გოგო, არც ბიჭია და კატა მიმშობია რა? ცხოველ მა სამშობია. აი, ხა იმდენი ვარიანტი მომდის თავში რომ რომელი ერთი ჩამოთავო. მე სულ უძელობები მომდის და ტელევიზიაში რო ვარ თავს ვიკავებ, თორე ვიტყოდი.
შეგიძლია ცოტა ისე თხლათ უზრდელობები. შეუშვა თხლა. აი, შემდეგი, ეხა გიორგი შენჯერია. სუმაგ ჟანრში ხარ? ა? მიდი, მიდი, კი გახდი კაცი რო ხდება სამშობიერობაში. რესტორანში ვართ მეგობრები, მაძარი მთვალები, ცეკვავთ და უცბად ისე თუ ხერ კუნდგომარეობაში ჩავარდი. ცეკვის დროს შუა ცეკვის დროს შუა ცეკვის დროს ხელი უძლებები შეუშვი. ანუ მეგობრები ვართ რესტორანში. რესტორანში არის მაგარი მთვალები. კლუბში ხო? მატარებლი სადგურში ვარ და ბათუმის მატარებელს ველოდები. ხო. როცა ვიღაც იაპონელი მოვიდა და უცბად იაპონურად მეუბნება, ჩინელი ვარო. კარგია. კარგი. გავგზავნა. ბახუ. ხო. მიდი, ბოლოა ეს. მიდი. ანუ ეხლა ერთსაც ვასწრებთ და მე ხვალ გირეკავთ პირველი შენ, იმიტომ რომ кай თამაშია მომწონს, მიდი. დილით ვიღვეძებ მეგობრის საწოლში. აჰა. თავი ისკდება. აჰა. არაფერი არ არ მახსოვს როგორ რანაირად და ხელში მიჭირავს ბატკანი. ნანანანანანანი. ო, ხელი უძლებები ხო მოსულა? და შოქში ვარ რა, იმიტომ ხელში მიწევს ბატკანი. ბატკანი, პატარა ხოლო ბატკანი სანდრო, აი. საშინელება. ნატა, ესე იგი, ხვალ გირეკავთ? ხვალაც მოგიწევს რა წათხაპნაკთ, ხო? ხვალ. წაითხაპნე კი არა, ძალიან კარგი. კი, კი, პირობა უნდა მოგცეთ, რომ ხოლ კიდე გირეკავთ და კიდე ვითამაშოთ, იმიტომ რომ გაითამაშე და ვერ მოვასწარით. აუ, იცი როგორ მომემზადე? არა, არა, ხვალ პირველი შენ და გირეკავთ. და მანამდე უბრალოდ ტელეფონზე ვიჭერაოთ. არა და იმდენი საქმე მაქვს ხვალ რო რა უშვი ისი გასასვლელი გავასავარდი გამოსავარდი. მარა თან ნახერ კარგი რა მოხდა ეგეთი ტრადიცია გვაქვს რო ბოლოს თომართან ერთად ვემშვიდობებით ხოლმე მაყურებელს და ასე რომ შეგვიძლია სამივე ერთად დავემშვიდობოთ. დისტანციურად. ძირფასო ტელემაყურებლებო და საზოგადოებაო მოგლე ჩვენ ხვალ ყვავ პირდაპირ ეთერში გავაგზელებთ თვით იზოლაციას ამ ჩვენს უმაგრეს საათნახევრიან ეთერს იქამდე კი ჩვენს დღევანდელ და ასევე ხვალინდელ მომავალ სტუმართან ნატა ბერელიანთან ერთად გემშვიდობები ცუდი გადავიდეთ გემშვიდობები ჩამწევა ბოსნი ნატალიკო მიხარხარ ბატონო დროები ხვალამდე მეგობრებო